Heinrich Biolis Pondis Tbilisis Opisi წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქალების მუზეუმი. გიამბობთ მე-19 და მე-20 საუკუნის ქალებზე, რომლებიც არ უშინდებოდნენ სიახლეებს, იბრძოდნენ ცვლილებებისთვის, საკუთარი და სხვა ქალების ადგილისთვის საზოგადოებაში. ქალების მუზეუმი, ამბავი, რომელიც გრძელდება. Ეფროსინე ეფრო ეფიანი კლდიაშვილი დაიბადა 1829 წელს გორის მაზრის სოფელ ქვიშხეთში. მისი ოჯახი ქართული ლიტერატურის და ზოგადად მწიგნობრობის დიდი მოყვარული ყოფილა. ეფრომ პირველი განათლება შინ მიიღო, შემდეგ მამამ ცოდნის გასახმავებლად ხაშურში წაიყვანა, სადაც ერთ მასწავლებელ ქალს მიაბარა. ეფრო კარგად დაეუფლა რუსულ და ფრანგულ ენებს, თავისუფლად კითხულობდა და თარგმნიდა კიდეც. ამ დროს ნასწავლი ფრანგული ლექსები მოხუცებულობაშიც კარგად ახსოვდაო, იგონებს მისი ქალიშვილი ანასტასია. დიდი იყო ბიძის გავლენა ეფროს აღზრდაზე. დიმიტრი ყიფიანმა თეატრისადმი სიყვარულით ჩაუნერგა მას. მანვე გამოიყვანა იგი პირველად სოფლად გამართულ შინაურულ წარმოდგენებში, შემდეგ თბილისში წაიყვანა და სცენის მოყვარეთა დასის ქართულ დადგმებში მიაღებინა მონაწილეობა. იმდროინდელ საქართველოში ქალის სცენაზე გამოსვლა გარკვეულ გამბედაობას მოითხოვდა და საზოგადოებაში დამკვირვებულ წარმოდგენებთან დაპირისპირებას ნიშნავდა, მაგრამ ამას ეფროსთვის ხელი არ შეუშლია, რომ მთელი შეგნებული ცხოვრება ქართული თეატრისთვის მიეძღვნა. Კარგად ესმოდა, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა თეატრს საზოგადოებრივი ცხოვრებისთვის და ქართული ენის გადარჩენისთვის. 1861 წელს ეფროსინე ყიფიანი ცოლად გაჰყვა გრიგოლ კლდიაშვილს. გრიგოლი სვანეთში მუშაობდა სამოქალაქო სამსახურში, თუმცა იქ 2 წელზე მეტხანს არ ყოფილა. ეფროს სურდა ენახა სვანეთი, საქართველოს ეს მეტად საინტერესო და იმ დროს უყურადღებოდ მიტოვებული მხარე და მეუღლის სვანეთიდან წამოსვლის შემდეგ გაემგზავრა იმ ქვეყნის სანახავად, რომელსაც საშიშრად უხატავდნენ. ამ დროს საქართველოში ქალები იშვიათად მოგზაურობდნენ. ეფროს მიზანი, როგორც იმდროინდელ პრესაში გამოქვეყნებული ჩანაწერებიდან ირკვევა, სვანეთის მონახულება, იქაურების ყოფის გაცნობა იყო. ეფრომ თავის სტატიაში რამდენიმე სერიოზული საკითხი წამოჭრა, მათ შორის სვანეთში განათლების შეტანის, კარგი გზის გაყვანის, სავაჭრო წერტილების გახსნის აუცილებლობის, საპოლიციო და სასამართლო უწყებების სოფელ მესტიაში გადატანის შესახებ. ის ცდილობდა, რომ ხალხში გავრცელებული მოძველებული წესჩვეულებებით შეცვლილიყო. მე-19 საუკუნის 60-80-იანი წლების ქუთაისში განსაკუთრებით გამოსოცხლდა თეატრალური ცხოვრება. შეიქმნა სცენის მოყვარეთა წრე და ინტენსიურად იმართებოდა თეატრალური წარმოდგენები. გიორგი ერისთავის ქართული თეატრის დაშლიდან 5 წლის შემდეგ ქუთაისიდან დაიწყო ახალი თეატრალური მოძრაობა, რომელიც 1861 წელს ქალაქის საზოგადო საკრებულოს შენობაში ერისთავის ისტორიული პიესის გაყრის დადგმით აღინიშნა. ეფროს ქალიშვილი ანასტასია გადმოგვცემს. როდესაც ეფრო დაქორწინდა და ქუთაისში გადასახლდა, სხვებთან ერთად დააარსა თეატრის მოყვარულთა წრე. რეპეტიციები, როლების განაწილება, ტანისამოსის შოვნა, ნებართვის აღება, აფიშები და სხვა მრავალი წვრილმანი საქმეების მოწესრიგებაში ეფროს პირველი ადგილი ეჭირა. ეს ყველაფერი მის ბინაზე იმართებოდა. ეფრო კლდიაშვილს კარგად ესმოდა, რომ მაყურებელს მარტო კლასიკური პიესები არ დააკმაყოფილებდა. საჭირო იყო თანამედროვე ავტორთა ნაწარმოებებიც. ყოველი დრამის თუ კომედიის შემდეგ მაყურებელს გასართობად სთავაზობდნენ მსუბუქ ვოდევილებს, რათა ის თეატრიდან ცუდი განწყობით არ წასულიყო და თეატრში კვლავ დაბრუნების სურვილი გასჩენოდა. წრე ყველა საშუალებას მიმართავდა, რომ წარმოდგენები მრავალფეროვანი ყოფილიყო. წარმოდგენებით მიღებული შემოსავალი საქველმოქმედო მიზნებისთვის ყოფილა განკუთვნილი. საზოგადოება კმაყოფილი იყო დრამატული წრის საქმიანობით და მსახიობების მუშაობით. აკაკი წერეთელი იგონებს ქუთაისის დასის ფურგონებით ჩასვლას თბილისში, რადგან რკინიგზა მაშინ არ არსებობდა, და ეფროს მიერ საზოგადოების აღტაცებაში მოყვანას. ძალდაუტანებლად თავისთავად პირველად ქუთაისში დაარსდა ქართული თეატრი და ფეხადგმული გადავიდა თბილისში, სადაც საქმე უფრო მოსახერხებელი იყო, აღნიშნავს აკაკი. 1867 წლის რუსეთ-ოსმალეთის ომთან დაკავშირებით ქუთაისის ეგრეთ წოდებული სამეფო სახლი, სადაც სცენის მოყვარეთა სპექტაკლები იმართებოდა, ლაზარეთად გადაკეთდა, რამაც ქუთაისში წარმოდგენების გამართვის საქმე შეაფერხა. დრამატული წრე უბინაოდ დარჩა, მაგრამ მსახიობებს ფარხმალი არ დაუყრიათ, სპექტაკლებს კერძო სახლებში მართავდნენ.
თავდადების მიუხედავად, თეატრის შენობის უქონლობა სერიოზულად აბრკოლებდა სცენის მოყვარეთა საქმიანობას და უარყოფითა დაისახებოდა დადგმების მხატვრულ ხარისხზე. ამ პრობლემის მოგვარება ქალაქის თვითმმართველობის ჩარევით, საკუთარი სახსრებით იკისრეს კომერსანტმა ძმებმა ხარაზიშვილებმა. 1880 წლიდან დრამატული წრის მუშაობა ამ შეუფერხებელ ჯერ კიდევ დაუმთავრებელ გადაუხურავ შენობაში გაგრძელდა. ეფრო კლდიაშვილის სცენაზე 1888 წლამდე გამოდიოდა. Miss Mer განსახიერებულ სახეთა შორის გამორჩეულია მართა ერისთავის ყვარყვარე ათაბაგიდან, მაკრინე ერისთავის გაყრიდან, კერესელიძის მედეა და სხვა. ეფრო კლდიაშვილი სიცოცხლის ბოლო წლებში მთარგმნელობითი საქმიანობით იყო დაკავებული. ეფროს კარგად ესმოდა განათლების მნიშვნელობა და ცდილობდა რაც შეიძლება ბევრ ახალგაზრდას დახმარებოდა. მართავდა წარმოდგენებს ქალაქში და სოფლად, აგროვებდა ფულს და ყოველთვე უგზავნიდა სტუდენტებს. ძიმე ავადმყოფმა ეფრო კლდიაშვილმა 1913 წელს სიკვდილის წინ დაწერა ავტობიოგრაფია, სადაც აღწერს თუ როგორ დაქორწინდა, როგორ გადავიდა სიმონეთიდან ქუთაისში, როგორ წაართვა სიკვდილმა შვილები. ორფურცლიან ავტობიოგრაფიაში არაფერს წერს თავის საზოგადოებრივი მოღვაწეობის შესახებ. ავტობიოგრაფიის დაწერის შემდეგ ის რამდენიმე დღეში გარდაიცვალა. 1913 წელს დიდი ქართველი მსახიობის ლადო მესხიშვილის იუბილეზე აკაკი წერეთელმა ეფროსინე კლდიაშვილიც გაიხსენა. მაშინ ქართველ ქალს საზოგადოდ ეთაკილებოდა სცენაზე გამოსვლა. ამ დროს თბილისში მივიწყებული იყო თეატრი, თითქოს იქ მოთხოვნილება არც კი ყოფილიყო. სცენაზე თამაში და ლეჩაკის მოხსნა ერთი და იგივე იყო. 60-იანი წლების წარმოდგენებზე ქუთაისში ხალხი ბლომად დაიარებოდა, რადგან მუდმივად თამაშობდა ეფრო კლდიაშვილი, იმ დროში შესანიშნავი მსახიობი. ეფრო კლდიაშვილს თანამედროვენი ქუთაისის თეატრის დედად მოიხსენიებდნენ და დარჩა კიდეც ისტორიაში, როგორც 19 საუკუნის 60-80-იანი წლების ქართული თეატრის მესვეური და დიდი მოამაგე. ტექსტი მოამზადა ქეთევან მამუკელაშვილმა. კითხულობდა თუთა ჩხეიძე. პოდკასტების სერია „ქალების მუზეუმი“ გაგრძელება ჰაინრიხ ბიოლის ფონდის პროექტის 50 ქალის საქართველოდან.